გუშინდელი ინციდენტი დღეს 50-მდე ახალგაზრდამ პარლამენტის შენობასთან გააპროტესტა. აქცია მდუმარე უნდა ყოფილიყო, თუმცა აქციის ორგანიზატორებსა და გამვლელებს შორის შელაპარაკებები რამდენჯერმე მოხდა. ერთ-ერთი ინციდენტის დროს პოლიციამ 3 ახალგაზრდა დააკავა, მაგრამ მათგან ერთ-ერთი ქაშვეთის ეკლესიის დეკანოზ მაიხსნა და ტაძარს შეაფარა. ამის შემდეგ კამათი მამაელის ბარსა და აქციის მონაწილეებს შორის გაგრძელდა. Малхас кадуа უფრო დეტალურად მოყვება დღევანდელი ამბების შესახებ. თავად იმყოფებოდა ქაშვეთთან. მალხას რას მოყვა ხმა ორი ეკლესიასთან თავიდან ისეთი შთაბეჭდილება შექმნა, თითქოს აქციის მონაწილეებმა თავად გადაინაცვლეს ქაშვეთთან. Ნათია, პრაქტიკულად ისრებოდა აქცია, როდესაც აქციის მონაწილეებთან მივიდა რამდენიმე პირი და მათ ჯერ სიტყვიერი, შემდეგ კი ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. პატრულმა სცადა, რომ სიტუაცია განემუხტა, თუმცა ეს უშედეგოდ აღმოჩნდა. ეს პირები აგრძელებდნენ აქციის მონაწილეთა შეურაცხყოფას, რის შემდეგაც აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს რუსთაველის გავლით ქაშუეთისკენ. ამის შემდეგ კი პატრულმა სცადა სამი მათგანის დაკავება, თუმცა ქაშუეთის ეკლესიის დეკანოზმა მამაელის ბარმა ერთ-ერთი მათგანი დაიხსნა და აღმოჩნდა, რომ მხოლოდ ორი პიროვნება დააკავა პატრულმა. სამწუხაროდ ამ დრომდე გაურკვეველია რა მიმართულებით წაიყვანეს ეს ადამიანები და არიან თუ არა ამ დროისთვის გათავისუფლებულები. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ის კადრები, რა თუ რას მოყვა დაპირისპირება რუსთაველზე გამართულ აქციას. არასწორად იქცევით. ეკლესიის გარეთ ყველა გარეთ დააკავეთ ისინი პროვოკაციას ვიცაცხობენ. დააკავეთ ისინი მე გამოვიყვანე ყველა. დააკავეთ. თუმცა ამ ინციდენტამდე მოხდა მცირედი შეხლა შემოხლა. გამრულები აქტიურობდნენ ძირითადად, ისინი უხსნიდნენ ლგბტ და იდენტობის წარმომადგენლებს, რომ ის პროტესტი, რასაც ისინი გამოხატავდნენ, არ იყო თქვათ მორალურ ფარგლებში ჩასმული და არ ჯდებოდა არანაირ მათთვის მისაღებ ფორმებში. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ეს კადრების, თუმცა ნათია შემიძლია ისიც გითხრათ, რომ თქვენს მიერ ნახსენები ციფრი 50 უკვე შემდგომ გაიზარდა და შეგვიძლია ითქვას, რომ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ დაახლოებით 100-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა. მე მეუბნები რა არის სიყვარული? შენის აზრი გარ არის. სიყვარული შენია, ჩემი ჩემია. კი ბატონო, და მე ხო არ გაქვს. გადი გაიარე შენ გზაზე მე. შენ გაიარე ხელს მიშლის იარუში. ადამიანის უფლებები იყვება. რა ადამიანის უფლებები? მე გაიარე. აი, გაიარე. ეგ არის თავისუფლება, ეგ არის უძლეობა უკვე. ეგ არის ქაოსი, ანარქია. ეგ არის დემოკრატია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხმა ორი მოყვა გუშინდელი აქციის შედეგებს. გუშინდელი აქციის შედეგად დააკავეს რამდენიმე პიროვნება თავად იდენტობის წევრები და თუმცა ისინი მალევე გაათავისუფლეს. იდენტობისა და ლგბტ საზოგადოების წარმომადგენლები აპროტესტებდნენ ძალადობას. მათი შეფასებით მართლმადიდებელ შობათა კავშირმა გამოავლინა რელიგიური ექსტრემიზმი და არ მისცა საშუალება საზოგადოების გარკვეულ ნაწილს თავიანთი უფლებები დაეცვათ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის შეფასებები, რომლებიც გააკეთეს როგორც გამვლელებმა, ასევე უშუალოდ ლგბტ საზოგადოების ხელმძღვანელებმა. ვაპროტესტებთ იმას, რომ გუშინს მშვიდობიანი მანიფესტაცია დაარბიეს რელიგიურმა ექსტრემისტმა და ჯგუფებებმა, კერძოდ მართლმადიდებელ შობელთა კავშირმა. ვაპროტესტებთ იმას, რომ პოლიციამ არ შეუშალა ხელი, არ აღკვეთა ესა, რადგანაც მანიფესტაცია იყო მშვიდობიანი და ჰქონდა სანქცია მერიისგან. შესაბამისად პოლიცია თვალი დახუჭა უბრალოდ იმ სამართლებაზე, რაც ხდებოდა გუშინ რუსთაველზე. მე არ ვამართლებ მართლმადიდებელ შობელთა კავშირის ქმედებას და აქვს ფოთი გუშინ ნამდვილად, რომ ცემატყება რომ გაიმართა, მაგრამ გონია, რომ ეს კეთდება იმისთვის მიზანმიმართულად, რომ სხვა უფრო მნიშვნელოვანი საკითხებიდან იქნეს ყურადღება გადატანილი სექსუალური უმცირესობების პრობლემებზე, რომლებიც რეალურად შეიძლება დგას სიღრმეში საზოგადოებისთვის, მაგრამ ისეთი აქტუალური არ არის, როგორც ახლა.
ბოლოსთვის მინდა გითხრათ ისიც, რომ დღეს მოხდა პრინციპში ის, რაც მანამდე არ ყოფილა არსად დაფიქსირებული თბილისში. ყოველ შემთხვევაში ლგბტ საზოგადოების და იდენტობის წარმომადგენლებთან მხარდასაჭერად მივიდნენ ჰოლანდიისა და საფრანგეთის საელჩოს წარმომადგენლები. მათ მხარდაჭერა გამოხადეს ამადანების მიმართ და თქვეს, რომ ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანები იმავე უფლებებით სარგებლობენ, რა უფლებითაც სხვა ადამიანები. და ბოლოს ისიც მინდა აღნიშნო, რომ ის აზრი, რაც ქალბატონმა თქვა ერთ-ერთ ჩვენს კომენტარში, რომ ხელისუფლება ამგვარი საქციელით ცდილობს გადაფაროს უფრო მნიშვნელოვანი თემები, გაიზიარა მამა ელიზბარმაც. ის გახლავთ ქაშვეთის წინამძღვარი დეკანოზი, მან თქვა, რომ გარკვეული ჯგუფები ამ საკითხის პოპულარიზებით და განწყობით ცდილობენ გადაფარონ ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორიც არის დავით გარეჯის თან დაკავშირებული საკითხები. მადლობა, მახაშ ჭკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.